ჯერ მოისმინე და ერთხელ თქვის პრინციპით ბოლო დროს იმდენი ასეული დაგვიგროვდა რომ ეს ერთხელ თავისუფლებას ვაძლევთ ათობით ცხელ-ცხელი ჭორის შესახებ მათაც მოვახსენოთ ვინც ქართული შოუბიზის წრეებისგან შორსა ან უბრალოდ ბევრი საქმის გამო საჭიროდ ვერ იცლის ძირითადად კლუბებში ასეთი ნიღბებით არ დავდივარ ხოლმე მაგრამ დღეს კლიპში ისეთ თემებზე სასაუბროდ მოვედი რომ დამალვა ნამდვილად დამჭერდება დღეს აქ ყველაზე ცხელ ჭორებს განვიხილავთ შემთხვევით ვისარგებლეთ და ნინი შერმადინის გამგზავრებამდე ატეხილი გართობა მანიის დროს სამამულო შოუბიზის წევრები ერთად მოვიხელთეთ. თქვენი არ იყოს მათთან საუბარიც ბოლოდროინდელი ცხელ-ცხელი ამბების ჩამოთვლით დავიწყეთ. ერთ-ერთი ეგრეთ წოდებული ბომბი შოუ ცეკვავენ ვარსკვლავებში იაფარულავას და თაკო გაჩეჩილაძის დაპირისპირებაა. ამ უკანასკნელებს შორის საეთერო ომი პროექტის დაწყებიდან მიმდინარეობს. თუმცა ამბობენ როდესაც თაკომ პროექტი დატოვა ჟიურის წევრსა და მომღერალს შორის დაპირისპირება კულისებშიც გაგრძელდაო. ეს იყო სამბა ორი რობოტის შესრულები. აი ესეთი ჩანდა რომ ეს ცეკვაი ნასწავლი და ნაწვალები ნასწავლი. იგი არის არა შორები მოცეკვავე და მე ასე დამოდის რომ რაღაცა ჩემთან იჩაკ ერთადერთი ვიცი რომ თაკოს და იას მოუვიდა შელაპარაკება თაკოს ერთ-ერთ ცეკვაზე. რამდენად და როგორ განვითარდა ეგ ისტორია მაგას ვერ გეტყვი. ზოგადად იას სკანდალური ადამიანია. ია სკანდალური ადამიანი და მე სიმართლე რომ გითხრა მომწონს ძალიან ეგიაში, იმიტომ რომ აი ამ თავისი სკანდალურობით ბევრი ადამიანი მოხიბლა, იმიტომ რომ ამ თავის სკანდალურობასთან ერთად ყოველთვის მოაქვს ის რაღაცა ფარული სიმართლე, რასაც დებს. მე იას მიმართ მაგასაც ძალიან დიდი სიმპათიები მაქვს, იმიტომ რომ ჩემთვის ია ჯერესაც უფროსია ჩემზე. ამიტომ სიმპათიებს მე თაკოსთან მაქვს ძალიან კარგი ურთიერთობა, ძალიან ბევრჯერ თამხმარებია. და იცი რა, იქიდან გამომდინარე, საერთოდ ხალხი ყველაფერს ძალიან აფუქებს. ფიქრობ რა, ამ ისტორიაში თავად არის რაღაცა არარეალური. იაფარულავამდე თაკო გაჩეჩილაძემ რომ დაცხეს ერთმანეთს ეგეც არ შენთან ეხა ეს გადაცემისთვის მართლა არ ვიცი რა მქნა მიდღან. ის ჯორები თუ იცი თაკო გაჩეჩილაძის და ეს რა მოხდა დაჭამეს ერთმანეთი ხო? ია ისე მიყვარხა, ძალიან მიყვარხა რეა. თაკო არ მიყვარს? რა თქმა უნდა, პატივცემ როგორც მომღერალი, როგორც შემოქმედი, მაგრამ პირადად არ ვიცი. ის თუ იცი, რომ თაკო აპირებს ჩივილს. მართლა? რა საჭიროა? კაი თაკო ახლა ია, ძალიან საყვარელი გოგოა, ძალიან კაი ადამიანია და არ გვინდა ახლა ჩივილები და სკანდალები. ჯორის სიმართლესთან თაკო გაჩეჩილაძის Facebook სტატუსმა მიაახლოვა. მომღერალმა დაწვრილებით აღწერა, როგორ გამოლანძღა იაფარულავამ გასახდელში დამსწრეების თვალწინ. იმასაც ამბობენ, რომ თაკო იას წინააღმდეგ მორალური შეურაცხყოფისთვის არჩევის შეტანას აპირებს. იას ერთ-ერთ გამონათქვამთან დაკავშირებით შოუს განმავლობაში აჟიოტაჟი უკვე ატყდა. კითხვები ჩნდება თაკო გაჩეჩილაძის და იაფარულავას ძმისშვილის ქრისტინე იმედაძის მეგობრობის შესახებაც. თუმცა ამ ორის Facebook აქტიურობიდან გამომდინარე, დაქალებს შორის შავკატას ჯერ არ ჩაურბენია. ჩვენ კონფლიქტის ორივე მხარეს დავოკავშირდით, თუმცა სატელევიზიო კომენტარზე იამაც და თაკომაც უარი განაცხადეს. პირად საუბარში თაკომ დაგვიდასტურა, რომ იასთვის ჩივილს აპირებს და მანამდე არანაირი კომენტარის გაკეთებას არ გეგმავს. რაც შეეხება იას, ამ უკანასკნელმა საუბრის სურვილის შემთხვევაში საკუთარ ადვოკატთან გადაგვამისამართა და თაკო გაჩეჩილაძე იგივე კონტექსტში მოიხსენია, როგორც საკუთარი Facebook-ის გვერდზე. ზოგადად იას ბილციტყვაობა ხშირად ჩვევია. ეს უფრო ამ ქალბატონის იმიჯის ნაწილია და რაგამის ნული შეურაცხყოფის მცდელობა. დამიდეს და გავგიჟდი გადავირებ. ია. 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 თქვენ მო ია. მოკლედ იაფარულავა მაგნიტებით იზიდავს მოსარჩელეებს. ჯერ იყო და ცოტა ხნის წინ ეპატაჟური ფიგურის წინააღმდეგ ჩივილს გიორგი ნაზღაიძე გეგმავდა, რომელიც ასევე მორალური შეურაცხყოფის გამო იას საჯარო ბოდიშის მოხდას თხოვდა. ფინანსური კომპენსაცია რომ ძალიან დიდ თანხას შეადგენს და დარწმუნებული იყოს იაფარულავა და ამავდროულად პირდაპირ ეთერში როგორც შეურაცხყოფა მოაყენა ასევე პირდაპირ ეთერში მოიხადოს ბოდიში. ჩვენი გამოკითხვის დროს პასუხს ცეკვავენ ვარსკვლავებს არ ვუყურებ, არ დავუბრკოლები ვართ. ახალი ხმის რამოდენიმე მონაწილე სწორედ ამ უკანასკნელთან დაკავშირებული ჭორის დადასტურება ვთხოვეთ. ბოლო დროს ამბობენ იმედის მუსიკალური პროდიუსერი რუსა მორჩილაძე და მარინა ბერიძე ერთმანეთს გადაეკიდნენო.
ესა რუსასგან არ მომისმენია და არც მარინა ბერიძისგან, რომ რაღაცა ერთმანეთთან ერთი მე ვიცი რომ ძალიან კარგი ურთიერთობა და ერთად მუშაობენ იმედში ორივე ტელეკომპანიაში. ესე ანუ არ უპირისპირდებიან ერთმანეთს. ვერ გეტყვი რამდენ გაუპირისპირდნენ, მე ზოგადად არ ვიცი რუსა მორჩილას და მარინა ბერიძის ურთიერთობები. სანამ მე ვარ პროექტში, ჩემთან ერთად არის რუსა მორჩილაძე, ეგ პატრონობს, ეგ მეხმარება ყველაფერში. არა, არ გამიგია. და არც მაინტერესებს რო არ მოგატყვონ. მე მარტო უყურებ ახალ ხმას, რომელიც არის ძალიან მაგარი პროექტი, გიჟდები. მითხარი სკანდალებიო და ანრი ჯოხაძის ძველი კლიპიც ამოგვიტივტივდა. საზოგადოებას ჯერ კიდევ ვერ გაურკვევია ეროტიული კადრებით გაჯერებული ვიდეო პოლიტიკური მოწოდება თუ უბრალოდ თავისუფალი სექსუალური ცხოვრებისკენ მინიშნება. მოკლედ ანრის ცხოვრებაში თუ კარიერაში სექსი მუდმივად ფიგურირებს. ყველა საქართველოში. ეხა მე ხო ჭორეკანა არ ვარ. Hello Music Box. ანრის ბოლო კლიპი თუ გაქვს ნანა? მაქვს ნანა. ფოტოშოპი სანამ გამოვიდო და მანამდე მანახა თვითონ და მომეწონა, იმიტომ რომ რაღაცა ნუ თუ სექსი რატო ფიგურირებს ანრის შემოქმედებაში? Ну, არ ვიცი, ეგ ინდივიდუალურია, ხა ჩემთან არ ფიგურირებს, არ ვიცი, ვისთვის როგორ. ზოგადად სექსი მომგებიანია? ჩემთვის არ არის მომგებიანი. მე ვარაუდობ, რომ არის აბსოლუტურად სხვა კონტექსტი ედო ამ სიმღერაში და შუა პოლიტიკურ ციებხელებაში იყო საკმაოდ აქტუალური კლიპი და აქტუალური ლოზუნგი და რამდენად გაამართლა ბერგეთი. თავისუფლად თუ არათავისუფლად ნინა ზგრიალაშვილი ისევ მარტოა. ბოლო დროს გავრცელებული ჭორი დადასტურდა. მომღერალი მეუღლეს დაშორდა. სხვათა შორის ამ ჭორის სიმართლის ბოლომდე არ გჯეროდა. ნინა ხომ სულ რაღაც ერთი წლის წინ შეუღლდა. ჭორი არ გავიგე. როცა დაცულდა მეორე დილით ნინა მე გამაგებინა ეგ ამბავი. მოკლედ ვერავინ ვერაფერს ხედავს და არც არაფერი ესმით. ასე ხდება კამერების წინ ისინი ერთ დიდ ოჯახად ცხოვრობენ. აი რა ხდება ეკრანებს მიღმა, ეს ნებისმიერი ტაბლოიდის საოცნებო ინფორმაცია. ერთადერთი რასაც ცელებრიტები არ ერიდებიან და არ ეშინიათ, საკუთარი თავის შესახებ სასაცილო ჭორების გახმაურება. ბოლო დროს ყველაზე აქტუალური ჭორი რა გაიგე? ბოლო დროს? ვა. ვიზენ? მინიზე. მინიზე გავიგე რომ ტყოვდება. ვინ? ნინი. ჩემზე ბოლო დროს არ ტყოვდები, არ შეყარებული მყავს რაღაცა ესეთ, ისეთი სერიოზული არაფერი. თუმცა ნამდვილად არ ყავს შეყარებული და არც ტყოვდები. ჩემზე არაფერი არ გაგიგია. მარკო მითხრა ტყოვდება. უიმე რა. მარკო მუნდა გამოსდეს ჩემზე ჭორების ბესტსელერი ოღონდ. არ ვიცი, არა, არა, არა. აი არ მიკეთია ბეჭდები, არა. ყველაზე იდიოტობა შენ შესახებ რა გაგიგია ჭორი? Ну ის რო შვილი მყავს და მალავ. ნინა ზგრიალაშვილი ხმარს დაშორდა. უი ეგ ჭორი მეც გავიგე და მე მგონი რომ ტყუილია. თაკო გაჩეჩილაძე იაფარულავას უჩივის. რაზე? მორალურ შეურაცხყოფა. მიაყენა შეურაცხყოფა? არ უყურებს ეგ ანვარსყო. ყველას ერთმანეთი გვიყვარს? არა, უბრალოდ უხერხულია სხვების შესახებ ჭორაობა. ხომ შეიძლება 1-2 საპასუხო სიმართლესთან მიახლოებული ჭორი შენზეც ამოტივტივდეს. მოკლედ არ ვიცით ვის მხარს იჭერთ და ვისას არა, მაგრამ ერთი ფაქტია, რომ არა ია ფარულავა, ანრი ჯოხაძე, ლალი მაროშკინა და მათი მსგავსნი სამყარო გაცილებით მოსაწყენი იქნებოდა.